ენერგეტიკის მინისტრი და ამერიკის ელჩი დღეს წყალტუბოში ჩავიდნენ. კახი კალაძე და რიჩარდ ნორლანდი ქვესად გურ წყალტუბო 220 ელექტროგადამცემი ხაზების ენაკერტი და ორი პროექტის დაწყების ღონისძიებას დაესწრნენ. პროექტი 2013 წელს დასრულდება და ეს ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოსა და საქართველოს შორის გაფორმებული ტექნიკური დახმარების ხელშეკრულების ფარგლებში ხორციელდება. პროექტის ღირებულება 17 მილიონი დოლარია. დღეს ენერგეტიკის მინისტრმა განაცხადა, რომ ზამთრის მოახლოებასთან ერთად ტარიფების გადახედვაც მოხდება. კახი კალაძე ასევე შეხო თურქეთში დაგეგმილ მის ვიზიტს. თურქეთში კალაძე მიმდინარე კვირის ბოლოს გაემგზავრება და თელასის მფლობელ ინტერ რაოს ხელმძღვანელობა შეხვდება. მოხდება სენაკი 1, სენაკი 2-ის 220 კილოვატიანი, ასე ვთქვათ, ხაზების რეაბილიტაცია, გადამცემი ხაზების რეაბილიტაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ელექტროენერგეტიკის სექტორში იყოს დგრადობა და ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია ელექტროსისტემის უსაფრთხოებისთვის.